მოგესალმებით. დღეს ვიმყოფებით კაბალში, ორუჯალიების ნაკვეთში, რომელმაც არჩევანი გააკეთა ნუნემსის კაპიას ტიპის წიწაკაძე სუბეი. სუბეი არის მაღალპროდუქტიული ჰიბრიდი, რომელიც გამოირჩევა სტაბილური მოსავლიანობით და ბაზარზე მოთხოვნადი ხარისხით. რეკომენდირებულია ზაფხულის და შემოდგომის სეზონისთვის და წარმატებით მოჰყავთ როგორც სათბურში, ასევე ღია გრუნტში. სუბეი მიეკუთვნება საშუალო საადრეო ჰიბრიდს. მოსავლის აღება შესაძლებელია გადარგვიდან 65-70 დღეში. მცენარე არის ძლიერი ზრდის, კარგად განვითარებული ფოთლოვანი საფარით, რაც იცავს ნაყოფს მზის გადახურებისგან. ნაყოფი გამოირჩევა ერთგვაროვანი ფორმით, გლუვი და ბრწყინავი ზედაპირით, მტკიცე სტრუქტურით და სქელი კედლით. ნაყოფის სიგრძე მერყეობს 21-დან 24 სანტიმეტრამდე, დიამეტრი კი 5-6 სანტიმეტრია. ფორმა კონუსისებრია, სამოთხკამერიანი, რაც იდეალურია როგორც პირდაპირი მოხმარებისთვის, ასევე გადამუშავებისთვის. მოგესალმებით ყველას, მე ვარ ორუჯალიევი, სოფელ ყაბალში ვცხოვრობ. წელს მოყავს სუბეი, რომელიც არის ბულგარული წიწაკა წითელი. მე გადავწყვიტე, რომ ვიმუშაო აგროსფეროსთან, იმიტომ რომ ყოველთვის აქვთ კარგი და ხარისხიანი თესლი, ყველაფერი წამალი და ყველაფერი მე ვირჩევ, იმიტომ რომ სუბეის ეს არის ერთადერთი სამი ცალი თუ არსებობს ყველაზე მაგარი მოსავალი, იმიდან ერთი არის სუბეი, რომელიც მე მომწონს ამის მოსავლიანობა და ვირჩევ, რომ ყველა მოიყვანოთ სუბეი. აი შეგიძლიათ ნახოთ როგორიც არის და რა ფართობშიც მაქვს. წელს მომყავს 10,000. ეს არის შეგიძლიათ ღიათაც მოიყვანოთ და შეგიძლიათ პარნიკებშიც მოიყვანოთ. მე გირჩევთ, რომ უფრო ღიად მოიყვანოთ და თქვენ თვითონ ნახავთ ნაყოფს, როგორი იქნება და რანაირი იქნება. მე მადლობელი ვარ, კმაყოფილი ვარ და მე მგონი თქვენც დარჩებით კმაყოფილი, რომ მოიყვანოთ არ იზარალებთ. იმიტომ გირჩევთ, რომ მიხვიდეთ აგროსფეროში და თქვენც მოიყვანოთ ხარისხიანი მოსავალი.